სახელმწიფოს საჩუქარი რუსთავის ბაგა-ბაღების ახსაზრდელებს მერიისგან, ქალაქის 23-ვე საბავშვო ბაღში, სახელმწიფო ტკბილეული, საშობაო არდედეგების დაწყებამდე დარიგდება. საჩუქრები ბაგა-ბაღების გაერთიანების რამდენიმე ფილიალში რუსთავის მერმა ქართულოცნების წევრებთან ერთად პირადად უკვე მიიტანა. ტკბილეულის დასაჩუქრების ტრადიცია ნინო ლაცაბიძის ინიციატივით გასულ წელს აღდგა. დელს განსაკუთრებულად შევეცადეთ, რომ ქალაქში ყოფილიყო საზეიმო განწყობა ჩვენი პატარებისთვის. ასევე საზეიმო თავანთეთ ყველა საბავშვო ბაღში ნაძვის ხე და 6100 ბავშვს სახელმწიფოდ დაურიგეთ საჩუქრები, რომელიც უკვე მეორე წელია ჩვენს ქალაქში ტრადიციად იქცა. თავის 23-ვე ბაღის ახსაზრდელები 6000-ზე მეტი ბავშვი მიიღებს სახელმწიფო საჩუქრებს რუსთავის მერიისგან, შარშანდელის მსგავსად. წელსაც მუნიციპალიტეტიდან მოხდება ამ ბავშვების დასაჩუქრება.